საქმიან დილაში ახლა პრემიერა გვაქვს. სილქნეტი ახალ პლატფორმას რამდენიმე დღეში ოფიციალურად წარადგენს. იქამდე ჩვენ მოგიყვებით რა არის ახალი. ანუ რა არის ახალი? ახალია, რა არის ახალი? ანუ სწორედ ეს არის დასახელება, არამხოლოდ ამ შემთხვევაში კონტენტი ამ საუბრისა სარეკლამო პლატფორმისა, რომლის დასახელებასაც, დანიშნულებასაც და სხვა დანარჩენ გეგმებზე ამბებსაც ჩვენი სტუმარი მოგიყვება. ბაჩო, ჩინჩალაძე სილქნეტის კომერციული დირექტორი შემოგვერთა საქმიან დილა სტუდიაში და პირველი კითხვა უნდა ყოფილიყო, რა არის ახალი? მეთქი, მაგრამ ორნაირად შეგიძლიათ აქ აიგოთ, რა არის ეს, რა არის ახალი? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. სანამ გადავალ თუ რა არის ახალი, ვფიქრობ ორიოდე სიტყვაში შევეხო იმ ამბავს, თუ როგორ მივედით აქამდე, რომ ეს პლატფორმა წარგვედგინა, ასე ვთქვათ, ქართულ ბაზარზე. პირველ რიგში პანდემიას მინდა შევეხო, რადგან პანდემიის დროს დაგვანახა პანდემიამ, რომ ბაზარზე ძალიან სწრაფად შეიძლება მოხდეს ცვლილებები და ამას მოყვეს აბონენტების ქცევაში ასევე ცვლილება და იმისათვის, რომ შენ შეძლო შეუფერხებლად გაიარო ეს პროცესი, ძალიან მოქნილი კომპანია უნდა იყო, რათა სწრაფად ადაპტირდე ბაზარზე და გააგრძელო უწყვეტ რეჟიმში კომფორტული და მომხმარებლისთვის საჭირო და აუცილებელი სერვისების შეთავაზება ამ რთულ პერიოდში. ამისთვის ჩვენი კომპანია მზად აღმოჩნდა და ამაში ორი ძირითადი მიმართულება დაგვეხმარა. პირველი ის, რომ ჯეოსელის შეძენის დროიდან ჩვენ ძალიან სწრაფად შევძელით ამ ორი უმსხვილესი კომპანიის შერწყმა და პრაქტიკულად ერთ გუნდად ჩამოყალიბდით, რომელსაც საერთო ბიზნესები და ამოცანები გვაერთიანებს. ამან მოგცა იმის საშუალება, რომ ძალიან სწრაფად პრაქტიკულად პანდემიის დაწყებიდან ზუსტად ერთ კვირაში ყველა ჩვენი თანამშრომელები სრულიად ონლაინ რეჟიმზე გადაგვეყვანა და დისტანციურად შეგვეთავაზებინა ყველა კრიტიკულად საჭირო და მნიშვნელოვანი მომსახურება ჩვენი მომხმარებლებისთვის ამ დროს. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იყო, რომ მას შემდეგ, რაც ჯეოსელი ვიყიდე, ჩვენ დავიწყეთ ძალიან სწრაფ ტემპებში მობილური ქსელის მშენებლობა. მთელი ქვეყნის მასშტაბით ავაშენეთ 4.5G ქსელი, რომელიც არის ერთ-ერთი უსწრაფესი ტექნოლოგია დღეს ბაზარზე მობილური ინტერნეტის კუთხით. ამით ჩვენ დასახლებული პუნქტების 96% გვაქვს დღეს უკვე დაფარული. და გარდა ამისა, პირველმა სილქნეტი იყო პირველი კომპანია, ვინც დანერგა თბილისში ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE ტექნოლოგია, რომელთან დაკავშირებითაც არაერთხელ თქვენი ეთერითაც ყოფილა გავრცელებული ინფორმაცია, თუ რა შესაძლებლობები აქვს ამ ტექნოლოგიას. ეს არის 7-ჯერ უფრო სწრაფი მობილური ინტერნეტი 4G-თან შედარებით. მისი თეორიული სიჩქარე მაქსიმუმ 1000 მეგაბიტ წამამდე აღწევს და ზუსტად აი ამ ჩატარებული სამუშაოების შედეგია ის, რომ ჩვენ შევძელით ამ პანდემიის დროს აი ესეთი გაზრდილ დატვირთვას და გაზრდილ მოხმარებას, როგორც ფიქსირებული ისე მობილური ქსელის კუთხით, მიგვეწოდებინა მომხმარებლებისთვის პრაქტიკულად ყოველგვარი ჩავარდნის და რაიმე სახის შეფერხებების გარეშე გავიარეთ ეს პროცესი და ეს ეტაპი. ეს იყო პასუხი მოთხოვნაზე, რომელიც თქვენ წინსწრებათაც მძარაობა გქონდათ, არა რა თქმა უნდა პანდემიისათვის, არამედ იმ მოთხოვნის, რაც შეიძლება თქვენს აბონენტებს გასჩენოდათ და ეს იყო რეალურად მნიშვნელოვნად გაზრდილ მოთხოვნაზე კომპანიის მხრიდან. მობილური ინტერნეტი, რომელიც როგორც აჩვენებს მონაცემები, ანუ იყო სერიოზულ ზრდაზე. აი ხო აღვიღოთ, მაგალითად წინა წლის პერიოდში შევდარდეთ, 250%-ამდეა გაზრდილი მობილური ინტერნეტის მოხმარება. ეს გვაძლევს ჩვენ იმის პროგნოზების საშუალებას, რომ მიუხედავად იმ სირთულეებისა, რაც პანდემია მოიტანა, ჩვენი კომპანია განაგრძობს განვითარებას და განაგრძობს ზრდას. ჩვენ წელს პროგნოზირებთ შემოსავლებში ზრდას წინა წელთან შედარებით, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ესე მატერიალური დარტყმები მოგვაყენა პანდემია, მაგალითისთვის რომ ვთქვათ, მე მინდა რომ ეს ჩამოთვალოთ, რომ აღურებელმა იცოდეს რა ფონზე ხდება ეს ყველაფერი. ეს ხდება იმის ფონზე, როდესაც როუმინგიდან მიღებული შემოსავლები პრაქტიკულად განულდა. ტურიზმზე დაკავშირებული სექტორი, როგორიც არის Airbnb-ით და სხვადასხვა სახით გაქირავებები პრაქტიკულად გაჩერებულია და ის სახლის ინტერნეტის და ტელევიზიის სერვისები ან დააპაუზეს ჩვენ მომხმარებლებს ან გააუქმეს. ასევე მცირე და საშუალო სასტუმროები, სადაც დღეს რომლებიც ტურიზმი იყო, ისინიც გაჩერებულია პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, მომსახურებების დაპაუზება და გააუქმებები.
ცნობია. ამის გარდა მაში როდესაც ხალხი სახში იჯდა და პრაქტიკულად შეჩერებული იყო ყველა სახის ეკონომიკური საქმიანობა, რადიკალურად იყო მიგრაცია მომხდარი Wi-Fi XL-ზე სახში და შემცირებული იყო მობილური სერვისების მოხმარება. Და მიუხედავად ამ ყველაფრისა, არა რა თქმა უნდა იმ დოზით, როგორც ჩვენ პანდემიამდე პროგნოზირებით, რომ გავიზრდებოდით, მაგრამ წელს მაინც ველოდები დაახლოებით 3-4%-იან ზრდას შემოსავლებში წინა წელთან შედარებით. მსოფლიო კრიზისის ფონზე თითოეული კომპანიისთვის ზრდის დაფიქსირება. რა თქმა უნდა. ამისათვის ბევრი სამუშაო გაწია კომპანია, ადრეც ეხაც არ არის გაჩერების ეტაპი და ეს პასუხები პრინციპში ამ მოთხოვნებზე ამის დასტურია, მაგრამ კმაყოფილება ამით არ ქონია კომპანიას და კიდევ დაიწყო სიახლეებზე ფიქრი და ზრუნვა. აი, როგორ მიხვედით იქამდე, სანამდეც მიხვედით? იდეა დღევანდელი არის, თქვათ, მიზანი ამ სიუჟეტის არის ის, რომ ავხსნათ თუ ეს ახალი საკომუნიკაციო პლატფორმა რატო მივედით იქამდე, რომ ეს შეგვეთავაზება ჩვენი მომხმარებლებს. ეს ღრმა ანალიზის და კვლევის შედეგად სააგენტო, ჩვენ სააგენტო მეტროსთან ერთად შევიმუშავეთ ახალი პლატფორმა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მიზანი და ხედვა არის, რომ სილქნეტი ვაქციოთ ბრენდად, რომელიც ინოვაციურ და ახალ ტექნოლოგიებს შემოიტანს ბაზარზე და ახალ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ მომსახურებებს და სერვისებს შეთავაზებს თავის მომხმარებელს. აქამდეც ყოველთვის გამოვირჩეოდით ინოვაციებით. პირველები ვიყავით, ვინც IPTV ტექნოლოგია დანერგა ამ ქვეყანაში. წინა წარსულში დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველები ვართ, ვინც გიგაბიტ LTE ტექნოლოგია დანერგა და ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ტექნოლოგია ეს ამ ბაზრისთვის, არა მარტო ამ ბაზრისთვის, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით და ზუსტად აი ამ მიდგომიდან და აი ამ ხედვიდან გამომდინარე ჩამოვაყალიბეთ ახალი პლატფორმა, რომ ყოველ ჯერზე უპასუხოთ თუ რა არის ახალი და გავაგებინო ჩვენ მომხმარებელს და აბონენტებს თუ რა სიახლეებს თავაზობთ მათ ყოველი ჩვენი ახალი ნაბიჯით და ახალი დანერგილი პროდუქტით. აი, მომხმარებლის გადმოსახედიდან ბევრს ქონია ალბათ შეხება, როდესაც ბოტები პასუხობენ, ჩეთბოტები პასუხობენ, არიან ავტომატური, თქვათ, კითხვა-პასუხი სხვადასხვა კომპანიის მხრიდან ვებგვერდზე შემოთავაზებული და მაინც გრჩება უკმაყოფილება რაღაცა ინფორმაციასთან მიმართებით, იმიტომ რომ რაღაც ბლავირებას ახდენ კითხვის და გინდა რომ უშუალოდ ადამიანს ეგარ მიიღო. აი ამ პლატფორმაზე რეალურად რა ინფორმაციაზე წვდომის შესაძლებლობა უჩნდება, რამდენად მარტივად მოსახმარი შეიძლება იყოს და რამდენად შეიძლება იყოს სრულყოფილი ინფორმაცია. ეს პლატფორმა, ეს ამ პლატფორმით ჩვენ ვიწყებთ დღეს გიგაბიტ LTE ტექნოლოგიის კომუნიკაციას და პირველი სარეკლამო კამპანიაც ამ პლატფორმის ქვეშ ზუსტად ამას ეხება, თუმცა ამით არ შემოვიფარგლებით და სამომავლოდ ყველა ის სიახლე, რაც იქნება დანერგილი, სრულყოფილად იქნება ამ პლატფორმის ქვეშ გატარებული და აბონენტებს სრული ინფორმაცია მიეძებნათ. აქვე მინდა ხაზი გაუსვა კიდე ჩვენ ახალ მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, ახალ პროდუქტს, რომელიც 1 აგვისტოდან იქნება ხელმისაწვდომი ჩვენი მომხმარებლებისთვის. ეს არის ეგრეთ წოდებული ინტერნეტშობლის პროდუქტი, ინტერნეტშობლის სერვისი, რომელიც ასევე ახალია ჩვენი ბაზრისთვის, სრულიად ახალი სიტყვა. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ჩვენი კომპანია პოზიციონირებდეს როგორც უსაფრთხო ინტერნეტის მიმწოდებელი კომპანია და ამას ახსნი რა ვგულისხმობთ. ანუ დღეს უკვე, დღევანდელ დღეს, ადრეული ასაკიდან, ხო, 10-11 წლიდან ბავშვებს უკვე აქვთ სმარტფონები, აქვთ წვდომა ინტერნეტთან და ვიცით ძალიან კარგად თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები იყვნენ დაცული სოციალურ სივრცეში, იღებდნენ სწორ ინფორმაციას, არ ქონდეთ დაშვება ისეთ არალეგალურ საიტებზე, სადაც მათთვის სახიფათო ინფორმაცია განთავსებული. აი ამ ყველაფრის მონიტორინგის და აი ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, ბლოკირების საშუალებას იძლევა ეს ჩვენი ახალი სერვისი, რომელსაც 1 აგვისტოდან აბონენტებს შევთავაზებთ. ანუ იდეა მდგომარეობს რაში, რომ მომხმარებელი გაივლის მარტივ რეგისტრაციას, თავის smartphone-ზე ექნება აპლიკაცია, რომელიც სრულად ქართულ ენაზე არის ადაპტირებული ჩვენივე აბონენტებისთვის და ამ აპლიკაციის მეშვეობით მას შეუძლია თავისი არასრულწლოვანი შვილის ტელეფონზე მონიტორინგი გაწიოს, თუ სოციალურ ქსელებში რა ინფორმაციასთან აქვს წვდომა აბონენტს. ასევე აქვს გარკვეული შეზღუდვების ფუნქციონალური, მაგალითად ბავშვი თუ YouTube-ზე რაღაცა ვიდეოს უყურებს, დააყენო შეზღუდვა, რომ 20 წუთის მერე გაითიშოს და აღარ ქონდეს საშუალება, რომ ამას უყუროს. ასევე, რაც მთავარია, ონლაინ რეჟიმში ხედავს ადგილმდებარეობას ტელეფონის და შესაბამისად ბავშვის. ანუ იდეაში გვინდა
უნდა შევუქვნათ ჩვენ მომხმარებელს და მშობლებს ის ფუფუნება და ის კომფორტი, რომ მათ სრული წდომა და ინფორმაცია ჰქონდეთ იმასთან დაკავშირებით, თუ სად არის მისი შვილი, რას აკეთებს ონლაინ სივრცეში და რაც თავარია უსაფრთხო ინტერნეტთან ჰქონდეს წდომა, დაბლოკია შესაძლებლობა ექნება დაბლოკოს ისეთი საიტი, მაგალითად გემბლინგის საიტები, ხო, რომელიც არასრულწლოვანებისთვის ძალიან სახიფათოა შევიდეს და თამაში დაიწყოს. ან ისეთი, აი, ან ასევე მნიშვნელოვანი რაც არის ამ პროდუქტთან დაკავშირებით, რომ გაქვს ხელოვნური ინტელექტის ენჯინი, ასე ვთქვათ, რომელიც მონიტორინგს უწევს სოციალურ ქსელებს, რომ მაგალითად ლურჯი ვეშაპი ან რაღაც ანალოგიური თამაშების სახიფათოებას თუ დაინახავს, რომ შეტყობინება მყისერად გაუგზავნოს თავის ბავშვის შობელს და უთხრას, რომ რაღაცა არ არის იქ ნორმალურად იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რასაც ბავშვი იღებს და ასე ვთქვათ ალარმს წევს აი ესეთ საკითხებთან დაკავშირებით. ბაჩო, ამ რესურსის გამოყენებისთვის ყველაფერს ნახავენ უკვე ამ ახალ პლატფორმაზე მომხმარებლები? კი, აუცილებლად. ამაზე ნახავენ. ამის გარდა კიდე შემიძლია აქვე თქვა, რომ აი მაგალითად პანდემიის დროს რაც დავინახეთ და პირველებმა გავაკეთეთ, ეს არის, რომ ქენი ოფისის ლამის ონლაინ რეჟიმში გადასვლიდან გამომდინარე მომხმარებლებისთვის კიდევ რაიმე ეგზაში რა შეიცვალა, ბაჩო, ესეც რო უთხრა. ზაში შეიცვალა ის, რომ აი დღეს მაგალითად რამოდენიმე თვის წინ ამაზე არც არავის არ ქონა ნაფიქრი და წარმოდგენილი, მაგრამ დღეს მაგალითად უკვე შესაძლებელია, რომ თუ გაქვს მაგალითად სიმბარათი გადაგეწვა და გაქვს სიმბარათის შეცვლის აუცილებლობა, ხო, ან ერთი ქსელიდან მეორეში გინდა რომ დაპორტირდე. ამისთვის ადრე აუცილებელი იყო, რომ ისულიყავი ოფისში, რიქში ჩადგომა, მე ამ მომსახურების მიღება და ასე. დღეს ძალიან მარტივად შევქმნით ვებგვერდი, სადაც ონლაინ სივრცეში შეგიძლია განაცხადი დააფიქსირო და მაქსიმუმ 24 საათის განმავლობაში სიმბარათსაც შეგიცვლიან და პორტირებას განაცხადსაც მიიღებენ და დაკმაყოფილდება. ანუ ესეთი სერვისებისთვის დღეს ჩვენ მომხმარებელს აღარ მოუწევს ოფისში მოსვლა და ადგილზე ამ სერვისების მიღება და ზუსტად აქედან გამომდინარე ვთვლით, რომ ეს პლატფორმა თუ რა არის ახალი, ძალიან კარგად შეესაბამება იმ სიახლეებს, ვისი დანერგვაც ჩვენ გვინდა ბაზარზე. არ შემოვიფარგლები ჩვენ მარტო ამით, რაც ეხავ თქვი, მომავალშიც წლის ბოლომდე ძალიან ბევრი ახალი პროდუქტის გაშვება გვაქვს დაგეგმილი და ამაზე მე კიდე ცალ-ცალკე ვილაპარაკებ და ვისაუბრებ, თუმცა ვფიქრობთ, რომ ამ პლატფორმის ქვეშ კარგად გავაგებინებთ საზოგადოებას და ჩვენ მომხმარებელს, თუ რა პროდუქტებს თავაზობთ და რატომ არის მათთვის კარგი ამ პროდუქტების გამოყენება და ამ სერვისების სარგებლობა. რა არის ახალი და ეს არის ახალი, რომლის ეს ყველაფერი არა. ხო, ნაწილი მხოლოდ უკვე დაანონსა და მიგვა სპოილერა ბაჩო ჩინჩალაძე. მადლობა მას მობრძანებისთვის. სილქნეტის კომერციული დირექტორი იყო. მადლობა თქვენ.